სად იყო იესო ქრისტე 30 წლამდე? ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მისტიფიცირებული კითხვა ქრისტიანობაში, რომელიც ხანდახან დაისმის როგორც ძალიან ჩუმად, ასევე ძალიან ხმამაღლა, მაგრამ უდიდეს ნაწილს ქრისტიანების მაინც გონია და მაინც დაეჭვებულია და მაინც აქვს გარკვეული მცირე ინტერესი, რომელსაც ვერასაჩაროებს, თუ სად იყო ჩვენი მხსნელი 30 წლამდე და რატო გამოდის 30 წლიდან უკვე ბოლო 3 წელი უკვე უშუალოდ ქადაგებაში. რას აკეთებდა მთელი ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენი ვაცხვარი უფალი იესო ქრისტე? მოგესალმებით, შემოდებოდა ძმებო. ეს კითხვა, რომელიც სულ რამოდენიმე დღის წინ პირადად გამიჩნდა, ოღონდ გამიჩნდა, ამაზე პასუხი რა თქმა უნდა ვიცი და ამასთან უამრავი თეორია მაქვს საკითხული, უამრავი ჰიპოთეზა და უამრავი აპოკრიფი, უამრავი გნოსტიკური ნაწერი და აზრი, რამაც ჩვენ მომდე ეპოსები და თქმულებით მოუღწევია. და მე შევეცდები დღეს მეგობრებო, რომ მაქსიმალურად ობიექტურად და სახარებისეული ქრისტოლოგიური კუთხით შევაფასო და ერთხელ და სამუდამოდ გავაბათილოთ ის ცდარი შეხედულებები, რომელიც საუკუნეების განმავლობაში გროვდებოდა, როგორ ჭაობში გროვდება უამრავი სხვა სიბინძურე, როგორ ცდილობენ მათ შორის აპოკრიფების ავტორი, ფსევდოქრისტიანული აპოკრიფების ავტორები, ასევე გნოსტიკოსები, თუ როგორ ეცხოთ შირქი იმისათვის, რომ ქრისტე არ იყო ღმერთი, რომ ასვითომ რაღაც ცოდნების მიღება ჭირდებოდა იმისათვის, რომ თავის სახლობუნება შევსო და მოკლედ უამრავი მკრეხელობა, რომელიც გროვდებოდა ამდენი ხნის განმავლობაში, მათ შორის საქართველოში, როგორ ესე ვთქვათ, საწყენიც ეს არ უნდა იყოს. მოკლედ, ეხლა სანამ გადავიდეთ ამ ვიდეოზე, მოგიწოდებთ, რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, გაუზიაროთ მეგობრებს, ასევე ინსტაგრამზე შეგიძლიათ გამოყვეთ, სადაც ხშირად თითქმის ყოველდღიურად სტრიმებს მართავ და შეგიძლიათ მისმინოთ და რა ვიცი, ბევრ საინტერესო თემებს თუ სხვადასხვა აქტუალურ საკითხებს განვიხილოთ. მოდი ახლა დავიწყოთ ამ საინტერესო თემით, ხომ? ანუ სად იყო იესო ქრისტე 30 წლამდე? იმიტომ რომ ჩვენ სახარებიდან მე უამრავ ჯერ მაქვს წაკითხული ახალი აღთქმა და განსაკუთრებით ის 4 სახარება. ერთადერთი შემთხვევა, სადაც 30 წლამდე იესო ქრისტე, ესე ვთქვათ, როგორც სიუჟეტში ისე მონაწილეობს, ეს არის მაშინ, როდესაც იოსებს და მარიამ ღვთისმშობელს ქრისტე დაეკარგება 12 წლისაა მაშინ და რო გაერევიან და რო დაუძღებენ ძებნას, მივლენ და რაბინებს ესაუბრება მაცხოვარი, როგორც კი მივლენ, რა თქმა უნდა, შეშენებული მშობელი დაუძღებს მოკითხვას, ხო, და ქრისტე პასუხობს, რომ ხო იცოდი ჩემი ადგილი სადაც იყო, ანუ რად მეძებდითო მეო? ეს იყო ერთადერთი შემთხვევა, როდესაც იესო ქრისტე 30 წლამდე, სანამ უკვე ქადაგებას დაიწყებს და სანამ იოანე ნათლისმცემელთან ერთად დაიწყებს ეს თავის მისიონერულ საქმიანობას, მანამდე ერთადერთი მომენტია სახარებაში, სადაც ქრისტე ჩანს. მაგის მერე არაფერი არ ვიცით, მაგრამ რა ვიცით, მოდი სხვა შეხედულებებიდან გამომდინარე, ხომ? ჩვენ ვიცით, რომ იესო ქრისტე იყო, როგორც იოანე სახარება ჩვენ გვამცნობს, ხომ? დასაწყისში იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთი და ღმერთმა დაიმკვიდრა, სიტყვამ დაიმკვიდრა თავი მიწაზე და განსხეულდა ეს სიტყვა. ეს არის იესო ქრისტე, რომელიც პიროვნულად არის ღმერთი და მიღებული ბუნებით, ანუ ადამიანური ბუნებით მოსული, რათა მთელი კაცობრიობის სოდები აიღო საკუთარ თავზე და გვიხსნა ჩვენ. მაგრამ რა საქმიანობს ქრისტე ხო ამდენი ხნის განმავლობაში? მოდი არ შევეხოთ სიბრძნე სახარებისა და ადამიანური სოციალური კუთხით განვიხილოთ. ქრისტე თავისი არსებობით გავს იმ ნაირებს, როგორებიც ციყვნა. თქვენ ხშირად ხსმენიათ, ხომ, აზრი ესე იმის შესახებ, რომ აი, როდესაც პეტრეს ეუბნება, ხომ, შენი აზრით მე ვინ ვარო და შეხარ ზეხთისაო და უამრავ ადამიანს ეხა, ხომ, მათ შორის ქრისტიანებს, აი ამაზე ეს მაღიზიანებს ყველაზე მეტად, გონიათ, რომ თითქოს მამა ღმერთის შვილია მართლა იესო ქრისტე. როგორ შეიძლება ღმერთი ადამიანად მოსული იყოს შვილი ვინმესი? ეხა რა ხდება? ძეს კაცისას, როდესაც არის Son of God, როგორც ინგლისურად ნიშნავდა და თვითონ ბიბლია საუბრობს ამის შესახებ და ბიბლიური რეტროსპექტივიდან უნდა გამოდინარი იმ დროის დიაპაზონში გადავიდეთ, სადაც ხდებოდა, ხო, ეს ყველაფერი. დროის იმ პერიოდში, როდესაც მამაშენი იყო მეთევზე, შვილზეც დიდი ალბათობით იწოდებოდა მეთევზის შვილი. თუ მამა იყო დურგალი, მამაშინდელ პერიოდში უდიაში შვილიც დურგალი გამოდიოდა. ეხა რას ნიშნავს ძე? ძე არის გამოხატულება იმის, თუ რაც იყო მამამ და როდესაც ქრისტე პეტრე ეუბნება, რომ შენ ხარ ძე, ღვთისა, ეს ნიშნავს, რომ ავტორიტარულად, ანუ პრინციპულად აყენებს ღმერთს, ანუ იმას კი არ ნიშნავს, რომ შენ მისი შვილი ხარო, არამედ
ძე ავტომატურად ნიშნავს, რომ ის იყო ღმერთი. ანუ როდესაც არის ძე ღვთისა, ნიშნავს ავტომატურად საღვთო ბუნების თანაზიერს, რაც იყო ქრისტე. ქრისტე იყო ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრობდა, იყო მამამისი, როგორც მიწიერი იოსებზე მაქვს საუბარი, ხო, მიწიერი იმაზე მაქვს საუბარი, მშობელი იოსები, რომელიც იყო დურგალი, ჩვეულებრივი, ძალიან, ესე ვთქვა, თავდაბლური, ძალიან ღატაკი ცხოვრებით ცხოვრობდნენ. აღწერა რომ არ დაიწყო, მით უმეტეს თქვენ კარგად იცით, რომ ქრისტემ მოივლინებოდა, ხო, შობილი და არაქმნილი, ეს საოცარი სიტყვებია, შობილი და არაქმნილი, ეს არის იესო ქრისტე. ბეთლემში რომ მიდიოდნენ, დასარჩენიც კი არ ქონათ. წარმოიდგინე, აი ძალიან დიდ გაჭირვება აქვთ გამოვლილი, როგორც სოციალური სტატუსიდან გამომდინარე, სადაც ისინი ცხოვრობდნენ, ხო? მთელი ეს 30 წლის განმავლობაში ის იყო ჩვეულებრივი ადამიანი. ჩვეულებრივი სანამ დაიწყო მისი საღვთო მისი სახსრულება. მავანი და ბევრი, ესე ვთქვათ, აი გნოსტიკური მისტიფიცირებული ინფორმაციის მოყვარული ხალხი, რომელიც შემირგვლივა ძალიან ბევრია, მე ხო თქვენზე არ ვადებ ხელს, ბევრია. აი იესო ქრისტე 20 წლამდე იყო ინდოეთში, რაღაც ბრაჰმების ცოდნას უნდა გზიარებოდა და ვედების წიგნი რო წაიკითხა, ამით რაღაც საღვთო რეალიები შეავსო, იქ რაღაც კრიშნასთან მედიტაცია გაიარა. არის ასევე გადმოცემით უკვე საქართველოსი იყო და ვაზშია, ხო, ხალხო, ბევრი რამე გავიწყდებათ. აი მართლა ბევრი რამე გავიწყდებათ. მე ხო იცი არ მეყვარს ეს ზღაპრებით ლაპარაკი იმის გამო, რომ ხალხის მოწონება დავიმსახო, რო არა, მე ვლაპარაკობ სიმართლეს და ვიცავ სახარების პოზიციას, ვიცავ მართმადიდებლურ სწავლებას ამის შესახებ. იესო ქრისტეს არ ჭირდება არანაირი მიწიერი ცოდნა, არანაირი არტიფაქტი, არანაირი რაღაც წმინდა გრაალის შეხება და რაღაც ახალი სასწაულის. ქრისტე თავისი სისავსით და მეტაფიზიკურად ის არის ყველგან, დროის ყველა მომენტში, აბსოლუტურად წარსულში, აწყოში, მომავალში, მეტაფიზიკურად, რა თქმა უნდა. ის საღვთოპირო ჰიპოსტასიდან გამომდინარე. ბუნებით ადამიანობა ქონდა მიღებული, რა თქმა უნდა. ბუნებით იყო ადამიანი, თუ ბუნებით ადამიანი არ იყო, პავლე ამბობს, მაშინ მისი მსხვერპლის კი არაფერი არ არის, ხო? ის უნდა ყოფილიყო ადამიანი ბუნებით. ამიტომ ბევრ რამეს მოისმოთ, იმიტომ რომ ისტორია არის ყველაზე არაზუსტი მეცნიერება, ხო? და მით უმეტეს, ოდესაც გნოსტიკოსებს ეხება, გნოსტიკოსები იყვნენ მიმდინარეობა, რომელიც ცდილობდნენ ახლა დაწყებული დასავლეთ რომის თლიანად ისტორიიდან აპების დრო რო წამოვიდა, ცდილობდნენ ყველანაირი გზა მოეძებნათ, ყველანაირი გრაგნილი ხელში ჩაეგდოთ, ყველანაირი სისულელე დაეწერათ იმისათვის, რომ წასულიყვნენ და ჩირკი ეცხოთ მაცხოვრისთვის. გაჩენილიყო ბევრი ჭორი, ბევრი მითქმა მოთქვა და ეს უფრო კარგად იმკვიდრებს საზოგადოებაში, თავს ხვდებით, რაც უფრო მისტიფიცირებული ინფორმაცია, იდუმალებით მოცული საიდუმლოება, აი მაგალითად ზღაპრები თითქოს რომ ვითომ მარია მაგდალინელთან ყავდაო შვილიო და მერე მერომინგების დინასტია დაარსეს, საფრანგეთში წამოვიდაო, მერე ვიღაცამ შოტლანდიაში ქრაალი წაიღო და ვითომ მიწიერი გენეოლოგია შეიქმნა ქრისტეს. ეს როგორი დონის მკრეხელობაა და ვინ ეწევა ამას? ეწევა კათოლიკური ეკლესიის შიგნით განშტოებები რო არსებობენ კიდე. ძალიან ბევრი მიმდინარეობა. აი გნოსტიკოსები არიან ადამიანები, რომლებსაც შეერათ რომ სამყარო არის ბოროტი ღმერთის შემოქმედი. როგორ ერქვა დამოვიზა დემაგორგი, ხო? დემაგორგმა შექმნა ვითომ ბოროტი განზრახვებით და ვითომ გვატყობს. მოკლედ ეს ყველაფერი ემსახურებოდა ერთ მისიას, რომ ეხა წარმოიდგინეთ, აი მარტივი შედარება რომ მოვიყვანო, ხო? მე რო ვისაუბრო ქრისტესზე, იმედიოს სოტანა ხო ექნება. ვიცით ბუნებრივია, ხო, 20000-მდე შეძლებს სააღწიოს. მე რო ანტიქრისტეს ვისაუბრო, ექნება, რა ვიცი, 9 მილიონი ალბათ. რატო? იმიტომ რომ ბოროტებადაც ცუდი უფრო აინტერესებს ადამიანს სამწუხაროდ, იმიტომ რომ იმ კიდკენი უფრო მიდრეკილი ადამიანი. ამიტომ რაც უფრო მისტიფიცირებულია, აი როგორ შეიძლება ეგეთი მკრეხელობა გაგიჩნდეს ინდოეთში ქრისტეს რა უნდა? ქრისტე ინდოეთშიც არის, წარსულში, დაწყოშიც, აი ახლა აქაც არის. იქაც იყო, ყველგან არის, თო მეტაფიზიკო. მას არ ჭირდება არავის ნახვა. ეს მე მჭირდება ახლა. ნაცისტები რო ეძებდნენ შუასე იმაში, რა ქვია, 55-დან 55 წლამდე სოფლიოში გადაფანტულ ყველა არტიფაქტს. იმას ჭირდებოდა, თვითონ მოკლავი ადამიანები იყვნენ და ჯეროდათ რაღაცი საღვთო არტიფაქტების, ხო? მაგრამ ქრისტე როდესაც არის ბუნებით ადამიანი და პიროვნებით ღმერთი, ხო? როდესაც საკუთარ თავს იდენტიფიცირებას ახდენს ძველი აღთქმის ღმერთთან, ხო? მე ვარ. აბრაამამდე მე ვარ. მე ვნახე როგორ واردებოდა ეშმაკიციდან. ის პატიობს სოდვებს, დავდომილს განკურნავს, წყლებზე დადის, ცეცხლში არიწება, წყალს ღვინოდ აქცევს. აი ერთი გამაგებინეთ, ჩემო კარგო ადამიანებო, როგორ შეიძლება ეგეთ ადამიანს ღმერთკაც
პიროვნებას ჭირდებოდეს სადმე წასვლა იმისათვის რომ საკუთარი ცოდნა ესე თქვა აღიმაღლოს და რაღა ეს რა თქმა უნდა მოკვდავ ადამიანზე გადის ეს ყველაფერი მოკვდავ ადამიანზე უეჭველად არც გამიჩნდება არანაირი კითხვის ნიშანი ეგრევე ვიტყვი რომ ადამიანი რომელიც მიდრეკილი არის ძალაუფლებისგან მას ჭირდება რაღაც ეზოთერული სპირიტუალური და მისტიფიცირებული არტეფაქტები ან რაღაც დანიშნულების საგნები იმისათვის რომ ბოროტების ფასად რომ ეშვაკს სული მიყიდოს იმისათვის მიახცეს ხორბაში დიდ მიზნებს ხო ამისანაცვლოდ მაგრამ ღმერთქზე როგორ შეიძლება ითქვას რომ ხო აბსურდია უბრალოდ ხო გეუბნებით ეს ინფორმაცია კარგად იყიდება ხალხში კარგად იყიდება იმიტომ რომ იცით ხა ხო გეუბნებით იყო ესე თეორია ტიბეტში იყო და ტიბეტური სახარება დაიწერა თვითონ ტიბეტში აი გამაგებინეთ რა მედიტაციაზე აქ საუბარი საერთოდ რომ ფერების რომლებიც ტიბეტში არიან თქვენ თუ აღმოსავლურ ფილოსოფიას ცნობთ და ზოგადად აზიაში კარგად ერკვევით მიხვდებით რომ ქრისტიან ბერს ბერმონაზონ შორის და ტიბეტერ ბერ შორის არის ფუნდამენტური განსხვავება ძალიან დიდი განსხვავება ამ შორის მე უდაბნოე мама რომელიც ტანჯვაში წამებაში ლომებთან სიცხეში უბედურებაში ქადაგებს დადის ტანჯვას გადის ამ ცხოვრებაში აი ტანჯვას რასაც ქვია ხო ტიბეტელი ბერები кайს იმას სვამენ რა ქვია кайერზე სვავენ кай წყაროს წყალს კომფორტში არიან გასხივოსნებას ეძახიან მე ესეთ კომფორტის ზონას სადაც პრობლემა მანდარ გაწუხებს გადასახადებს მანდარ იხდი არავინ არ გაოხრებს არავინ არ გდევნის და იცოცხლა 152 წელი რა ქრისტიანობა დიდხანს ცხოვრებას ნიშნავს და ქრისტიანობის ჭეშმარიტება იმიდან ისაცხრება მე 150 წელს თუ ვიცოცხლებ აი მე თუ შემინახეს ახლა მომოკლავი ადამიანი რას ლაპარაკ ელიზაბეთ მეორე მაშინ წმინდანი ყოფილა ახლა ვინც არის მუმიფიცირებული და ყავ ცოცხალი ბრიტანეთის დედოფალი ამიტომ ეს კომფორტის ზონა მოდი გამოდიახ ხოლმე და ამბობენ აი ტიბეტელი ბერი ჰაირში ლივლივ ეშმაკი ალიბლიგებს ყოლას აბსოლუტურად ეშმაკი როგორ ალიბლიგებს ისე აი ბოინგში და 70 მონაგონი იქნება ამიტომ ძალიან გთხოვთ ნუ აყვებით მე ხო შემელო ხა სხვანაირად გამეკეთებინა ეს ყველაფერი. აი ზღაპრები მომეყოლა. ხა აი საქართველოსი იყო იმ საქართველოს თავის დანიშნულება აქვს და ამას ჩვენ მოციქულთა მიმართების ტოლებში და შემდგომ უკვე ქრისტიანულ აპოკრიფებში ვიგებთ ხომ? ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყანა ხდება, სამი მოციქული ჩამოდის აქ საქართველოსში ადრიაპირელი წოდებული წმინდანინო და ისტორიული მნიშვნელობა ეძებს. ამას არ უარყოფ კი არა, პირიქით მე ვიფრთხილო საქართველოს არის ქრისტიანობის ერთ-ერთი ყველაზე ამაყი შემნახველი საერთოდ ისტორიაში ვინც კი ყოფილა აღმოსავლეთ ნახევარსფეროში. მაგრამ ეხა იესო ქრისტეს აქ არ ჭირდება ჩამოსვლა ხო? ის ისედაც აქ არის. აი რატო არის დღეს საქართველოსში ჯადოების მიმართ ინტერესი? რატო არის კითხაობის მიმართ ინტერესი? რატომ არის ბარაკა და დოვლათი, ღმერთოფული მომეცი, ღმერთო ისქენიჩი? იმიტომ რომ ქრისტიანობა, ქრისტიანები მხოლოდ ფორმალურად არიან აქ, გამიგე? უდიდესი ნაწილი. საერთოდ ვერ ცნობენ რომელი ღმერთია ჭეშმარიტი. ამიტომ მე მოუწოდებ კიდევ ერთხელ, ეს არის მოწოდებას, არ არის მარტო იმის რომ ქრისტესთან იყო, რომ თვალები აიხილეთ, ძალიან გთხოვთ და როგორც კეთილინებეთ, როგორც გაინტერესებთ ბოროტები, მოციქო ისენი, რა ქვია, საეშმაკი როდის მოვა და თითქოს თქვენი გადარჩენა ანტიქრისტეს ცნობაში იყოს, მარტო და ბიბლია სხვა არაფერს არ ასწავლის. ძალიან მწარე ცდებით. თუ ღმერთს ვერ იცნობთ, ხომ? ანტიქრისტესაც ვერ იცნობთ, დამიჯერეთ. ამიტომ თვალები აიხილეთ, ეს არის ყველაზე მთავარი. უცხო არის იუთუბერი, რომელიც ღაპრებს არასდროს არ ყვება. მე რეალობას ვამბობ, რაც არის მწარე. ეხა გინდ გეწყინოთ, გინდ გეამოთ, გინდ კიდე რა პრობლემას გინდა შექმნით. მე თქვენთვის ვამბობ, მოვა დრო და ამაზე მადლობას გადამიხდით. იმიტომ რომ არ ცდილობ რომ ჩემი ინფორმაცია გავყიდო იმისათვის, რაც უფრო მისტიფიცირებული იქნება მხოლოდ. მე რო ანტიქრისტეს ვიდეოს ვაკეთებ და კიდევ ვაპირებ გაკეთებას ბევრი რაღაც ახალი საინტერესო წყაროები ჩავიგდე ხელში. მე იმიტომ კი არ ვაკეთებ, ნახვები ავიღებ ამით. იმიტომ რომ მზად იყოთ რაღაც დონეზე რომ იმას მაინც რომ წაიგითხავთ, იმის გამო მაინც ადგეთ და კეთილინებო და წაიგითხოთ სახარება. პავლეს ეპისტოლეები, რას გეუბნება, როგორ უნდა მიხვდეთ ქრისტე ვინ არის? ვაფშე ქრისტეს იცნობ, იქნებ ანტიქრისტეს როგორ უნდა იცნოს? ადამიანმა ვერ ხვდები საერთოდ. როდესაც საკუთარი ღმერთი არის ის ვინა. ამიტომ დაანებე ამ სისულელებს, თავი ქრისტე იქ იყო, ქრისტე იყო იქ, სადაც მივიდა. და რომ წასულიყო სადმე, მას არ ჭირდება არანაირი ცოდნის შევსება, იმიტომ ის არის ღმერთკაცი. ერთადერთი უცოდველი არსება მთელი კაცობრიობის ისტორიაში, ვინც კი დედამიწაზე ყოფილა. ამიტომ ქრისტემ გადაგვარჩინოს და ქრისტემ მოგცეს სიბრძნე იმისათვის, რომ ჭეშმარიტება დავინახო და ეს ჭეშმარიტება, რა თქმა უნდა, გაგვანთავისუფლებს ჩვენ. მეგობრებო, ეს არის ჩემი პათოსი, ბოდიში ცოტა ემოციურობისთვის, იმიტომ რომ ძალიან სენსიტიური თემა არის ჩემთვის ეს თემა ზოგადად, იმიტომ რომ ხედავ რომ საქართველოსში ძალიან გულუბყვილო და ძალიან ესე ვთქვათ აი ერთგანზომილებადიანი ინტერესი ამასთან მიმართებაში, ძალიან ესე ვთქვათ ფაფუკი და
აი ცელოფანი რო წყდება ხო იცი და არ მინდა რომ ესე იყოს საქართველოს რომელიც არის პოტენციურად ძალიან დიდი და ძალიან ძლიერი ქრისტიანული ქვეყანა არ მინდა რომ მსგავსი სახის ეპატაშური ინფორმაციები იყიდებოდეს იმის ფასად რომ ვიღაცემა ბევრი ნახვები აიღო ეს არის მცდარი იესო ქრისტე იყო ღმერთი რომელსაც დაიმკვიდრა ჩვენ შორის დროებით